გამარჯობა. მოგესალმებით ყველას. მინდა რამდენიმე სიტყვით გესაუბროთ ვიზუალური ვექტორისთვის დამახასიათებელ ზოგიერთ დაზიანებაზე. მინდა გითხრათ, რომ დაზიანებათა ის პაკეტი, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, ცოტა უცნაური რაღაცაა. რატო? იმიტომ, რომ ვიზუალური ვექტორის ამ ტიპის დაზიანებები ერთგვარად კავშირშია თითქოს რაღაც პოზიტიურთან. ანუ ვიზუალური ვექტორი ქმნის რაღაც პოზიტიურს და რაღაც პოზიტიური სახელი აკეთებს ძალიან ცუდ საქციელს. ნუ დავიწყოთ. პირველი აქ და ყველაზე გავრცელებული ამ ჟანრში არის ვიზუალის ერთი მახასიათებელი, რომელიც ყველა ვიზუალს აქვს, თუმცა ზოგჯერ ვლინდება ძალიან ცუდი დაზიანებით. ეს არის იდეალისადმი ვიზუალის სწრაფვა. რა არის იდეალისადმი ვიზუალის სწრაფვა? ზოგადად, ანუ ამ მოვლენას, ვიზუალის სწრაფვას იდეალისადმი, საფუძველში აქვს ის, რომ ვიზუალს ჭირდება დაინახოს სამყარო იდეალურად. ანუ შექმნას რაღაც იდეალური სამყაროს პროტოტიპი ტვინში და ნებისმიერი რაღაც მოიყვანოს ჰარმონიაში ამ იდეალურ სამყაროსთან. თუმცა აქ არის ერთი ძალიან უცნაური რაღაც. როდესაც ვიზუალი ხდება ამ იდეალის ტყვე და დამოკიდებული ამ იდეალზე, ხო, მას არ შეუძლია მიიღოს არაიდეალური რაღაც. მას არ შეუძლია სხვებს აპატიოს არაიდეალურობა. და რაც მთავარია, ეს იდეალი მოდის შესაბამისობაში ორიდან ერთთან. პირველი, ან მის პირად იდეალთან, ან მეორე, რაღაც სოციალურ მორალთან, რომელიც ასევე ვიზუალური მოვლენაა. ეხლა წარმოიდგინეთ, მაგალითისთვის, ვიზუალმა შექმნა სილამაზის ეტალონი. ანუ შექმნეს ვიზუალებმა რაღაც სილამაზის ეტალონი და თქვენს, რომ აი ეს უნდა იყოს ეტალონური მდგომარეობა. ანუ სილამაზე არის ასეთი. თითქოს აქ პრობლემა არაფერი არ არის, თითქოს ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ ამის სახელით ხდება მთელი რიგი ძალადობებისა ფსიქოლოგიური სახის. ანუ ვიზუალი არ არის ფიზიკური მოძალადე, ანუ ვიზუალები არ მოვლენ, არ ქცემენ, წიხქვეშ არ გაგიფენენ და ასე შემდეგ. ვიზუალები ძალადობენ ფსიქოლოგიურად, მორალის მექანიზმებით. შესაბამისად, ვიზუალები აწესებენ მაგალითად რაღაც სტანდარტებს, თქვათ მორალურ სტანდარტებს, თქვათ სილამაზის სტანდარტებს, და ყველა, ვინც კი აცელილია ამ სტანდარტებს, არის მტერი მათთვის. რატომ მტერი? იმიტომ, რომ ის არღვევს მათ ფსიქიკაში არსებულ ჰარმონიულ იდეალს. შესაბამისად, ყველაფერი, რაც მათთვის არის არაჰარმონიული, რასაც ვიზუალები ჩათვლიან მაგალითად არამოდურად, არა ლამაზად, არა სოციალური მორალისთვის შეუსაბამოდ, ვიზუალები ამას განდევნიან თავისგან. ვიზუალები ამას რიყავენ და ვიზუალები ხდებიან ამ დროს განდევნის, გარიყვის, სტიგმატიზაციის ყველაზე დიდი წყარო. ანუ მარტივად რო ვთქვათ, არის ნორმალური მდგომარეობა ზოგადად, როცა ვიზუალი ეძებს ჰარმონიას. თუმცა ზოგჯერ ამ ჰარმონიის სახელით განუვითარებელი ვიზუალები, განსაკუთრებით მცენარეულ დონეზე განვითარებული ვიზუალები, რომლებისთვისაც ფორმას გაცილებით დიდი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე შინაარს, ეძებენ იდეალებს ფორმებში, მაგალითად ფიზიკურ ფორმებში, ფიზიკურ სილამაზეში, და შესაბამისად ისინი იტყვიან, რომ აი სილამაზე არის ასეთი და ასეთი, ვთქვათ 90 60 90-ზე, ან აი უკიდურესად ყველა ბეწვი გაპარსული და გაპუტული თუ არ გაქვთ, თქვენ სილამაზის ამ სტანდარტს არ გვევთ და ამიტომ იდის თქვენი სოციალური ბულინგი, ან მაგალითად თუ არ ხართ ამადა ამ წონაზე და ამ წონაზე ან გავხდარი ხართ ამ სუქანი, თქვენ შეუსაბამო ხართ ამ სილამაზის ეტალონთან, ამ ჰარმონიულობის ეტალონთან და მიდის თქვენი ბულინგი. ან მაგალითად სოციუმში არის ეს და ეს მორალური კლიშე და თქვენ თუ არ ხართ ამ მორალური კლიშეს გამტარი, შესაბამისად მოდის ვიზუალების მხრიდან ბრძოლის მთელი ზეწოლა თქვენზე. კიდე ერთი საინტერესო დაზიანება, რომელიც ასევე ვიზუალურ ვექტორს ახასიათებს, არის იგნორირება. რა საფუძველი უდევს იგნორირებას? ასევე ვიზუალური მოვლენა, უმეტესად კანვიზუალური. ეს არის
ეგრეთ და თქვენ ალბათ ძალიან ხშირად შეხედავთ ეგრეთ წოდებული დაკენსელების პრაქტიკას, იგნორირების პრაქტიკას, რასაც აქტიურად იყენებენ ასევე განუვითარებელი ვიზუალები. კიდე ერთხელ, ამ პრაქტიკასაც თითქოს რაღაც კარგი უდევს საფუძვლად. კერძოდ, ანუ ვიზუალებს ფსიქიკაში აქვთ მექანიზმი თვალი დახუჭონ ყველაფერზე, რაც არ შეესაბამება, ანუ ძალიან გავს წინამდგომარეობას. ვიზუალები თვალს ხუჭავენ იმაზე, ურჩევნია თვალი დახუჭონ და არ გაუსწორონ თვალი იმას, რაც არ არის იდეალური. ანუ მარტივად, თუ თვალს დავხუჭავ, მონსტრი გაქრება. თუ თვალს დავხუჭავ და ცუდ რაღაცას არ დავინახავ, ეს ცუდი რაღაც არსებობას შეწყვეტს. ანუ ეს არის ვიზუალური აღქმის მოდელი და ამიტომ ვიზუალები ამ თვალის წახუჭვას აკეთებენ ასევე თავისი მექანიზმით, რომელიც მათ ფსიქიკაშია, კერძოდ დემონსტრაციით. ეხლა წარმოიდგინეთ, დემონსტრაციული არ დანახვა რა იქნება. ეს არის ზუსტად იგნორირების პრაქტიკა კანვიზუალების მხრიდან, როცა კანვიზუალები უბრალოდ წყვეტენ თქვენ შემჩნევას. მაგალითად, თუ თქვენ ცუდი ადამიანი ხართ, ჩვენ არ შეგამჩნევთ ვიზუალები, დავაიგნორებთ თქვენს არსებობას და მორჩა. მესამე დაზიანებათა პაკეტი, რომელიც ასევე ვიზუალებს ახასიათებს, არის დასჯა იგნორირებით. ეს ცოტა უფრო ფართე და სოციალური მოვლენაა და ახასიათებს, ანუ ატარებს წინა ორივე პარამეტრის ელემენტს. მაგალითად, ნუ დღეს ალბათ იცით, ძალიან გავრცელებული მეთოდია, რომ თქვათ ჰოლივუდის რომელიღაც მსახიობი, რომელიც შემჩნეულია ამა თუ იმ ცუდ საქციელში და ვიზუალური ზომა ამბობს, რომ მოდი ეს ამ ადამიანის არსებობა არ შევიმჩნიოთ. ამოუჭრათ მაგალითად უკვე გადაღებული ფილმებიდან. მაგალითად აღარ მივცეთ საშუალება, რომ იმუშაოს სახიობად და ასე შემდეგ. რატო? მანდ არის ძალიან საინტერესო დეტალი. თითქოს აქაც საფუძველში უდევს პოზიტიური რო, ანუ ეს ადამიანი თუ ცუდი ადამიანია, ანუ არაჰარმონიულია, ჩვენ ის მოდი გავაძევოთ ჩვენი ჰარმონიული სოციუმიდან. კიდე ერთხელ, ეს არის სასჯელის ვიზუალური ფორმა, რომელიც თითქოს ძალიან საინტერესო და ბუნებრივია, თუმცა და ამოდის იქიდან, რომ ცუდი ადამიანი არ შეიძლება იყოს კარგი მწერალი. ცუდი ადამიანი არ შეიძლება იყოს კარგი მსახიობი და ცუდი ადამიანი თუა ზოგადად არ შეიძლება რამეში იყოს კარგი. და თუნდაც იყოს კარგი, თუ ცუდი ადამიანია, მისი სიკარგე სხვა რამეში ჩვენ არ გვჭირდება. თუმცა აქ არის ერთი ძალიან უცნაური დეტალი, კერძოდ. ზოგადად მაგალითად ჩვენ თუ ამოვალთ კანონური სტანდარტიზებული კანონიდან, კანონ სტანდარტიზებულ კანონში გვიწერია ჩვენ, რომ მაგალითად ადამიანი აი ამ სასჯელისთვის უნდა ისჯებოდეს ამდენი ხნით, ამ სასჯელისთვის ამდენი ხნით, ამ სასჯელისთვის ამდენი ხნით და ასე შემდეგ. ვიზუალურ ამ ეგრეთ წოდებულ დაკენსელებას არ აქვს სასჯელის ვადა. ანუ არ სად არ არის განსაზღვრული რამდენი ხნით უნდა ისჯებოდეს ადამიანი. მაგალითად თუ რაღაცის გამო რომელიმე მსახიობზე ჩათვალეს, რომ ის ცუდი ადამიანია, ცუდად იქცეოდა და ასე შემდეგ, კანონი აძლევს ამ ადამიანს საშუალებას, რომ სასჯელი მოიხადოს და მერე თავის პროფესიას დაუბრუნდეს. თუმცა ვიზუალურად ეს ასე არ არის. ვიზუალურად ეს არის, რომ მას კლავენ მთლიანად. კლავენ მორალურად. ანადგურებენ, ანუ ვიზუალური ზომა არ იმჩნევს რა ამ ადამიანის არსებობას, იწებს ამ ადამიანის მოკლას მორალურად. ანუ აბსოლუტურად გავაგდოთ, აბსოლუტურად გავაძევოთ, აბსოლუტურად გავრიყოთ, მოვსპოთ და მისი არსებობა არავინ არასდროს არ შევიმჩნიოთ, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს პიროვნება პრაქტიკულად გავაქროთ ჩვენი თვალსაწირი და ჩვენ თვალთა ხედვიდან მოვსპოთ, რაც პრაქტიკულად ყვლელობაა ვიზუალურ დონეზე. და ბოლოს, კიდე ერთი უცნაური დაზიანება ვიზუალურ ვექტორში რაც არის, არ ისევ კავშირშია ამ მორალურობასთან და ამ ჰარმონიასთან. როგორც იცით, როგორც თქვით, ვიზუალებს ახასიათებთ ეს ჰარმონიის აღქმა და ჰარმონიის ძიება. თუმცა მან არის კიდე ერთი დეტალი, რომ ამ ჰარმონიის ძიებაში ისინი მოითხოვენ ყველა და ყველაფერი შეესაბამებოდეს მათ ჰარმონიას და ეტალონს. ამ ჰარმონიისა და ეტალონთან შესაბამისობაში რაც არ არის,
ვიზუალური ზომა მის არსებობას ან არიჩნევს, ან განდევნის, ან გარიყავს. შესაბამისად, ეს უკვე რაც უნდა ვთქვა, არის სოციალური მოვლენა. ვიზუალები ქმნიან ვიზუალურ სოციუმს და ამ ვიზუალური სოციუმიდან ხდება ნებისმიერი რამის განდევნა, რაც ვიზუალურ მორალში არზის. Ეხლა წარმოიდგინეთ, ვიზუალურ მორალში არზის ზოგადად 8-დან 7 ზომა. ხო? და კიდევ ერთი დეტალი. ვიზუალური ზომა მოკლებულია მთლიანობის აღქმას. მათი იდეალი ზოგადად არის როგორი რაღაც. ვიზუალი ქმნის რაღაც წარმოსახვით მოდელს და ყველაფერ დანარჩენს ავსებს ფანტაზიით ისე, რომ ის ვერ ხედავს, მასში არ არის ჩადებული მიზეზშედეგობრივი აღქმა. შესაბამისად, ყველაფერი დანარჩენი, რაც მიზეზშედეგობრივ ჯაჭვში არზის, ვიზუალებს შევსებული აქვთ ფანტაზიით. ამიტომ თუ ვიზუალმა თქვა, რომ ჩემი ეტალონი უნდა იყოს ასეთი და ვიზუალების სოციუმში გავრცელდა რაღაც კონკრეტული ფასეულობათა დონე, ვიზუალები კატეგორიულად იტყვიან უარს ამის მიზეზშედეგობრივ გაცნობიერებაზე და იტყვიან უბრალოდ, რომ ეს ასე უნდა იყოს და ყველა, მათ შორის შეიძლება ძალიან ჯანსაღი რაღაცეებიც, რაც შესაბამისობაში არ მოდის ამ ეტალონთან, იგნორირებული და გაძევებულია ვიზუალების სოციუმიდან. Ну, в принципе, сул ეს იყო, რაც ახლა უნდა მეთქვა. Მადლობა ყურადღებისთვის.